სკოლის დასა. სხვა გაკვეთილი კი გვაქვს, როცა სხვებს რაც კი არა აქვთ. გაცდენაზე პანჩურია მშობლების დაბარება. რა წესია გეკითხები, მე შენ იგივეს კითხულობ. ანი ცეტის ლოგოს დაკვრით ვიამაყევდით? თურმე სკოლაში უნდა ვიარო ანი ცეტის ჩანთით, თურმე მე ვარ დამნაშავე რომ არ დავაკარი ჯართი. ბარემ ქვედა ბოლოებზე დაგვაკარით ლოგოები ანი ცეტის პროპაგანდის განდა. კიდე რამე შვებით? რამე შვებით? სპორტზე ანი ცეტის ფორმა შემოგვატენეს, დერეფანში მისალმება თავზე გადაგვატენეს. არ გვასუნთქებენ, არ გვაცოცხლებენ ორშაბათს. გათბობაზე რა გითხრათ, არ გვირთავენ ზამთარს. ვიყინებით, ვიბრუზებით შუა ზამთარში. ამ წესების მომგონს არა აქვს ჭკუა თავში. თავი საჯარო სკოლაში მგონია. მგონი საჯარო სკოლა ამაზე უფრო სწორია. აღარ ვიცი რა გავქნა, რა გავაკეთო 4 წელი ამ საგიჟეთში, ამ საგიჟეთში, ამ საგიჟეთში, ამ საგიჟეთში. ათასები მიდის სკოლას ყოველ წელს და ყოველ წუთს, მაგრამ მაინც არ მოდის სითბო, რომელიც გვათბობს ამ წუთს. დერეფანი სავსე ცრემლები, სავსე ჩვენაირებით, ვიტანჯებით, მაგრამ რა ვქნათ? ჩვენ ვართ ანიცეტელები.